înseamnă stumreps, înseamnă calant milisis. Ola, care avi ca după obzare miștuis, poate imam și casnul vătrom, obis martuis sistemul obis ganitareba, putiteți mișo în obas, nu sunt sap cu obas, dar mă usa cu obas, maral harsis. Și asta va misi mă usa cu obas, gauțion, eurocontrolis, sacutari profesionali, cadre evitate, infrastructuri, standarde bis, și asta va misi servicii și asta va sus. Ultratanamedrove sisteme bit, Rau Pergeboda, Kirseul Integrațias, Europis, Ertia, da Bogilo Soteo de Ridre, Madloba Utra, companii Skenzoane Loba. Evele, mi s-a trăit în Mahlo Anam, Taim Kuidros, Isad Gili, Hanamedrove, etapse, au să le vele, mi s-a fi strop. E status cu nevoile varon, este tip proiecte, bizga, forțe, iubit, Iva. Ეს იქნება ყველაზე თანამედროვე აპარატური დახჭურვილი ცენტრი, რომელიც იქნება სრულად იმ მოთხოვნებთან შესაბამისობაში, რომელსაც ევროკონტროლი აყენებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ შენებლობაზე დაიხარჯება 7 მილიონი ლარი, ასევე ქართულმა კომპანიამ მოიგო ტენდერი და კომპანია დაგი არის ასეთი კომპანია, შეასრულებს ამ სამუშაოს. 200-მდე ადამიანი დასაქმდება ამ სამუშაოზე, ხოლო წლის ბოლოს უკვე გამოცხადდება ახალი ტენდერი დაახლოებით 9 მილიონი ევროს ფარგლებში აპარატურის შესაძენად. ეს იქნება იმ მოთხოვნებთან და იმ გამოწვევებთან შესაბამისობაში, რომელიც დღეს არსებობს. მოგეხსენებათ, რომ სამწუხარო მოვლენის გამო, რომელიც მოხდა უკრაინაში, ტრაფიკის დიდმა ნაწილმა გადმოინაცვლა საქართველოს გავლით. Ამიტომ ჩვენ ყველანაირად უნდა ვიყოთ ასეთი ტიპის გამოწვევებისთვის მზად და სწორედაც ეს ახალი ფლიგელი იქნება მთლიანად ევროპის ევროკონტროლის ორგანიზაციის მოთხოვნებთან შესაბამისობაში.